Hello, sastavi, mogę sam być mego brebo, mokre trachte, gamo wida, hali eventi, a hali laki spinny gamo wida, sastavi da, no, wiciro, umete soba, mszyjam czy nie to, umete soba, icy te schola peri, magram, winca, icy, sastavi, ager, kczuknis, ert premium, premium hut, kwewit, maskan kutre, chatia, graskę, poluza to robi, da, to robi, sastavi, uspat, kastawit, da, kczuknis, ert premiums და გისურვებთ ამოგდებას მინიმუმ ლეგენდარის მეგობრებო. აქ აქ ჩუქნის დროპი დასდაკლების ბარათს 30%-იანს, ნუ მე ამას დავატრიალებ აუცილებლად ვიდეოშივე. Ნუ კიდევ გვაქვს ევენტში, ნუ ვისაც გიყვართ ცოტა იუსლების მიხარჯვა მსგავს რაღაცეებში, აგერ 10 იუსლს დახარჯვაზე 40%-იან დასდაკლების ბარას ვატრებს. ამიტომ ჩვენ დავხარჯოთ მეგობრებო, დავხარჯოთ. Მოდი ამას 10-იანს დავატრიალებ და მე და შემდეგ უკვე ისმისე შემისრულდება და უფასოს შემეძლება უკვე დატრიალება იქ ფასდაკლების ბარას. კი, ამან ერთი პრემიუმის 5 მოგცა და მოდი ნახოთ, კი ბატონო მოგცა. 40%-იანი ერთი გვაქვს, ესე იგი 40-იანი, ერთი გვაქვს 20-იანი, თუ 30-იანი და კიდე 50-იანი გვაქვს, ესეც შესაძლებელია. კარგი, დაუბრუნდეთ ლაკი სპინს, ახალ ლაკი სპინს, რა ვიცი, რა ხდება, იქნებ რამე და გვიგოს სასტავი. Ese que no hago tiro 90-ianze. Shemizlia 50-at davatrialo. Aha, da es shemizlia 40-at davatrialo. Romeli davatrialo sastav. Ano es upasot shemizlia, es shemizlia, ara 50-i zalyan megvideba sastav. Amito mamas davatrialeb upasot. Ai, 0-ic. Vitsi arapes daagdes, magram mains upasua da ratomats ara. Ki batono 7 klassikis materiali mogtsa. Ak kide, nu 30%-იან ფასდაკლების ბარათი გვაქვს და 60-ის არა, ნახდათ არ მიღეს მაგის დაწყება. Მოკლედ მეგობრებო, ნახავდით ალბათ პრემიუმს და გისურვებთ კიდევ ერთხელ მინიმუმ ლეგენდარის დაგდებას. Состави, ну, ეხა კუთხვად დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, მეგობრებო.